ბატონო ირაკლი, მწვავე განცხადებები, შეფასებები თუ მოთხოვნები, რაც ისმის ევროპიდან, რიგით თუ არ ვცდები მეშვიდე რეზოლუცია, სადაც ითხოვენ ისინი რამდენიმე კანონის გაუქმებას, აქციაზე დაკავებულების გათავისუფლებას, მზია ამაღლობელის განთავისუფლებას და პლუს ამას ყველა რეზოლუციაში იყო თუ არ ვცდები სააკაშვილის გათავისუფლებას. დათქმა არის 31 აგვისტო. აპირებთ თუ არა რამეს გათვალისწინებას? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის უკვე მეშვიდე რეზოლუცია, რომელიც ევროპარლამენტმა დაამტკიცა და შვიდივე რეზოლუცია არის ერთმანეთზე უსამართლო, რაც ძალიან უარყოფითად აისახება, ბუნებრივია, საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებაში, ევროპარლამენტის და მთლიანად ევროპული სტრუქტურების რეპუტაციას. ნუ თქვენ ჩამოთვალეთ ის მოთხოვნები, ძირითადი მოთხოვნები, რასაც აყენებს ევროპული ბიუროკრატია. ძირითადად ეს მოთხოვნები უკავშირდება ქვეყანაში სამართლის უზენაესობის არახსრულებას. ეს არის მთავარი ხაზი, მთავარი მოთხოვნა. ამის გამო ისინი ითხოვენ ხოლმე კონკრეტული ადამიანების დასჯას და კრიმინალების გათავისუფლებას, მათ მიმართ სამართლის არახსრულებას, ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი. და მეორე ხაზი, რაც იკვეთება ამ მოთხოვნებში, უკავშირდება ქვეყანაში რევოლუციური პროცესების წახალისებას. ჩვენ ვაკვირდებოდით მოვლენებს გასული რამდენიმე წლის განმავლობაში. პირდაპირ იყო ჩართული არა მარტო კონკრეტული ამერიკული, არამედ ევროპული ფონდებიც რევოლუციების დაფინანსებაში. მალობა ღმერთს ახალი ადმინისტრაციის პირობებში ამერიკიდან არსებითად შეწყდა ასეთი პროცესების დაფინანსება, კერძოდ USAID-ის და ნედის ხაზით, ეს იყო ორი მთავარი ხაზი. ამ ორი ხაზით შეწყდა ასეთი პროცესების დაფინანსება და ასეთ პირობებში ევროპული ფონდები იქცა რევოლუციური პროცესების და რადიკალიზმის დაფინანსების მთავარ ინსტრუმენტად. და ეს ყველაფერი აისახება სამწუხაროდ ევროპარლამენტის რეზოლუციებში. ჩვენ გვჭირდება სიმშვიდე, გვჭირდება მშვიდობა, გვჭირდება სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში და გვჭირდება სამართლის უზენაესობა. სამართლის უზენაესობაც პირდაპირ არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, სიმშვიდესთან, სტაბილურობასთან, მშვიდობასთან. როდესაც ასეთი ლუსტრაცია ჩანს პირდაპირ ევროპარლამენტის რეზოლუციებიდან, ევროპული ბიუროკრატიის სხვა გადაწყვეტილებებიდან, ეს არის მართლა ძალიან დასანანი და კიდევ ერთხელ უნდა ითქვას ის, რომ ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ვერავის გაუგვირდება ის, რომ თვითონ ევროპული კვლევებითვე ევროპული ბიუროკრატიის მიმართ ნდობა და სამწუხაროდ ევროკავშირის მიმართ ნდობაც არის საქართველოში რადიკალურად შემცირებული. რატომ? იმიტომ რომ საზოგადოება აკვირდება მუდმივად ქვეყნის წინაშე რაღაც ახალი გამოწვევების შექმნის პროცესს და აკვირდება იმას, რომ ევროპული ბიუროკრატია უხეშად უპირისპირდება სამართლის უზენაესობის პრინციპს და უპირისპირდება იმ საკვანძო ინტერესებს, რაც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის სტაბილურობასთან. ბატონო ირაკლი, თუ მაინც მოხდა ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება, თქვენ ისაუბრეთ, რომ საქართველოს სჭირდება მშვიდობა, მაგრამ როგორ უნდა გაიგოს საქართველოს მოქალაქეებმა? თქვენ ფიქრობთ, რომ უკვე გაქვთ ის გზავნილები მიტანილი საქართველოს მოქალაქეებთან და უკვე გამგებმა უნდა გაიგოს ის გადაწყვეტილება, რასაც მიიღებს ბრიუსელი? ძირითადი გზავნილები, მე ვფიქრობ, მისულია საზოგადოებამდე, თუმცა რა თქმა უნდა, მუდმივ რეჟიმში არის საჭირო მუშაობა. მაგრამ ყველამ ძალიან კარგად უნდა დაინახოს ის თუ რას, ასე ვთქვათ, გვიყენებენ სასწორწე ევროპული ბიუროკრატიის მხრიდან. ერთ მხარეს დგას ვიზის რიგში დგომა და მეორე მხარეს დგას მშვიდობა, სიმშვიდე, სტაბილურობა, ქვეყნის განვითარება, სამართლის უზენაესობა. როდესაც ასეთი მარტივი დილემის წინაშე დგას საზოგადოება, მე მგონი არჩევანის გაკეთება არის მარტივი. ნუ ასეც და ისეც მე მაქვს იმედი, რომ საბოლოო ჯამში ევროპული ბიუროკრატია მიიღებს პრაგმატულ გადაწყვეტილებას, პრაგმატული კუთხითაც მათთვის არ არის არანაირად მომგებიანი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, ნუ მარტივი მიზეზის გამო, თუ ვინმეს უნდა რომ ამით რაღაცნაირად მეხუთედ ცადოს რევოლუციის მოწყობა, არავითარი სარგებელი არ შეიძლება ამით მიიღონ ამ ადამიანებმა, ვერავითარი მეხუთე მცდელობა ვერ იქნება, როგორც იყო ოთხი წინა მცდელობა წარუმატებელი, ასეთივე წარუმატებელი იქნება მეხუთე მცდელობაც ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების შემთხვევაში. და მეორე მხრივ მოხდება რა, რომ ერთადერთი ხელშესახები სარგებელი, რაც მიიღო ჩვენმა მოსახლეობამ ამ ევროინტეგრაციის პროცესიდან ამ ეტაპზე, ეს არის სწორედ ის, რომ არ უწევს რიგში დგომა. და თუ ამ ერთადერთ სარგებელსაც გამოაცლიან ქართულ საზოგადოებას, ამ შემთხვევაში სავაჭროც არაფერი დარჩებათ. ანუ რეალურად გადააგდებენ ბოლო კარტს სავაჭროდ და ვერ მიიღებენ ვერავითარ შედეგს. ხო, თუ შედეგი ასეა გათვლილი, რომ უნდათ აქ ქვეყანაში რევოლუცია მოაწყონ, ამ შედეგს ვერავითარ შემთხვევაში ვერ მიაღწევენ და ამის იმედი ნუ რა ვიცი. როდესაც თავის დროზე ვიღებდით ამ ვიზა ლიბერალიზაციას, ხშირად მოგვისმენია თქვენგანაც და თქვენი გუნდის წევრებისგანაც, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები დარბოდნენ კაბინეტებში, რომ არ მიგვეღო ეს სტატუსი თუ ვიზა ლიბერალიზაცია. დღეს რა მდგომარეობაა ამ მხრივ და შეგიძლიათ თუ არა კონკრეტულ გვარებზე ისაუბროთ, ვინც ამას ცდილობს, რომ საქართველომ დაკარგოს ეს? ნუ დღეს პირდაპირ ჩანს ვინ დადის კაბინეტებში, დერეფნებში და ვინ ეწევა ზოგადად პროპაგანდას ქვეყნის წინააღმდეგ, ხო? არიან კონკრეტული უცხოელი აგენტები, რომლებიც რეალურად ისევ უცხოური დავალებით აკეთებენ ამ ყველაფერს, ეს არ არის მათი ინიციატივა. მთელი ამ წლების განმავლობაში ყველაფერი ხო ხელის გულზე იდო. ამ 4 წლის განმავლობაში ჯერ გავიხსენოთ რა ხდებოდა ომის შემდეგ, ხო, როგორ ითხოვდნენ სანქციების დაწესებას, რაც ქვეყნის ეკონომიკას ჩამოშლიდა, მებრძოლი მოხალისეების გაგზავნას, რიტორიკის გამძაფრებას და ასე შემდეგ. ყველა ეს ნაბიჯი ხო მიმართული იყო ერთი კონკრეტული მიზნისკენ, ეს იყო ქვეყნის ომში ჩართვა. ეხლა კულისებში რა ხდებოდა, ამას აღარ ვამბობ, ხო? ეს ერთი და მერე რა ხდებოდა ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით კონკრეტულად, ხო? ჩვენ შევიტანეთ განაცხადი კანდიდატის სტატუსის მისაღებად და იმ დღიდან მოყოლებული იყო სხვადასხვა ტიპის საბოტაჟი. ჯერ გამოვიდნენ NGO-ები და თქვეს, რომ მათ უნდა დაეწერათ განაცხადი კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. თან ამას ამბობდნენ როდის, როცა აცხადებდნენ, რომ სახელმწიფო იყო მიტაცებული და ეს შემდეგ. ანუ თვითონ უნდა წარედგინათ განაცხადი კანდიდატის სტატუსის მისაღებად, სადაც ეწერებოდა, რომ ქვეყანა არის მიტაცებული, მაგალითად, წარმოიდგინეთ რა. ანუ პირდაპირ ვერც მალავდნენ იმას, რომ კატეგორიულად უპირისპირდებოდნენ ამ იდეას, რაც ერქვა კანდიდატის სტატუსის მიღება. მათი ერთ-ერთი ლიდერი იყო გვარი აღარ მახსოვს, სოროსის ფონდიდან, რომელმაც ჩხიკვაძე, კი, რომელმაც პირდაპირ მიმართა ევროპულ სტრუქტურებს ამასთან დაკავშირებით, ხო, არ მიცეთ საქართველოს კანდიდატის სტატუსი. არც არავის გაუკრიტიკებენ, რატო? იმიტომ რომ ეს რეალურად მათი პოზიცია იყო, ხო? მერე გახსოვთ ჩვენ შევქმნით სამუშაო ჯგუფები, რომლებსაც ბოიკოტი გამოუცხადა რადიკალურმა ოპოზიციამ, ხო, ამ პარტიებმა. ასეთი პოზიცია დაიკავეს და ეს შემდეგ. არც ერთხელ არ განუცხადებიათ მათ, რომ ქვეყანას უნდა მიეღო კანდიდატის სტატუსი. თქვენ გახსოვთ მათი ერთ-ერთი ლიდერი იყო მაშინ სალომე ზურაბიშვილი პარლამენტის ღრმათა დარბაზში რამდენჯერმე დაუსვეს ჩვენმა დეპუტატებმა შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად იმსახურებდა საქართველო კანდიდატის სტატუსს, უნდა მიეღო თუ არა კანდიდატის სტატუსი. ეს ხდებოდა თან მაშინ, როდესაც უკვე ეს გადაწყვეტილება მომწიფებული იყო, მაშინაც კი არ თქვა არც ერთხელ, რომ საქართველოს ეკუთვნოდა კანდიდატის სტატუსი. ანუ ზურაბიშვილი დღეს დაინტერესებულია, რომ შეგვიყვეს. ყველა ერთად, რა თქმა უნდა, მთელი ეს რადიკალური ოპოზიცია, აგენტურა, უცხოური აგენტურა არის დაინტერესებული იმით, რომ რადიკალიზაციის სცენარი განვითარდეს და ამ რადიკალიზაციის სცენარის ერთ-ერთი პატარა ელემენტია, ბუნებრივია, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხი. ამიტომ, რა თქმა უნდა, არავის უკვირს ის, რომ ისინი პირდაპირ ამ აგიტაციით არიან დაკავებული. ეს საკითხი უკავშირდება თან იმ დროს, როდესაც ქვეყანაში ადგილობრივი არჩევნები არის. როგორ ფიქრობთ, მით უმეტეს თუ ამაზე დაიწყებს ევროპამ მსჯელობას, ან გაგვიუქმებენ, ან არა, ტემპერატურის აწევა გამოიწვევს იმას, რომ რაც უკვე გასულ წელს ვნახეთ რუსთაველის გამზირზე, რომ ის განმეორდეს. ხო, ნუ რეალურად მაგის არავითარი რესურსი აღარ არსებობს, მაგრამ ეს არის მცდელობა ყოველ ჯერზე, ყოველი არჩევნების წინ. თქვენ გახსოვთ, ეს ყველაფერი დაიწყო 2020 წელი იყო თუ არ ვცდები, როდესაც ევროკავშირი აპირებდა დაახლოებით 70 მილიონ ევროიანი სესხის, თან სესხი იყო, სესხის გაჩერებას ქვეყნისთვის არჩევნებამდე ორი კვირით ადრე, მაშინ გახსოვთ დავასწარით და ჩვენ თვითონ ვთქვით, უარი ამ სესხზე, მართლა არ გვჭირდებოდა არაფერში ეს სესხი, მაგრამ ეს იყო პირდაპირ გათვლილი საარჩევნო შედეგზე, ხო, უნდა დაეზიანებინა ჩვენი საარჩევნო შანსები და ამ სულისკვეთებით გრძელდება მოქმედება. ასევე გვახსოვს იგივე წინა არჩევნებზე ბატონი ელჩი პირდაპირ გამოვიდა და მოუწოდა ამომრჩეველს მობილიზაციისკენ არჩევნების დღეს ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ და შესაბამისად რადიკალური ოპოზიციის სასარგებლოდ. ხო, ასეთი პირდაპირ ჩარევის არაერთი შემთხვევა გვახსოვს. აქაც არის მცდელობა, რომ ამ საკითხის წინ წამოწევით ჩაერიონ ჩვენს დემოკრატიულ არჩევნებში. ესეც ძალიან უარყოფითად აისახება, ბუნებრივია, ევროპული ბიუროკრატიის იმიჯზე და რაც კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, განსაკუთრებით დასანანია. ამით ხდება არა მხოლოდ ევროპული ბიუროკრატიის დისკრედიტირება, არამედ მთლიანად ევროკავშირის დისკრედიტირებაც, რაც მართლა დასანანია. ბატონო ირაკლი, ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან. მოგვისმენია ასევე ასეთი ფრაზა, რომ ნამდვილი ევროპა ჭირდება საქართველოს. ჩვენ შეიძლება თქვენც თქვით, რომ დავზარალდეთ იმით, რომ აი ვიზებთან დაკავშირებით რაღაცა ტექნიკური პრობლემები შეექმნა საქართველოს მოქალაქეებს. საქართველოსთან გამწვავებით რა დაკარგავს ევროპა საქართველოს ხელისუფლებასთან აი ასეთი ფორმით დაპირისპირებაში ყოფნით, რას დაკარგავს ევროპა? რეალურად ევროპას არავითარი ობიექტური ინტერესი არ აქვს, რომ იყოს ასეთ რეჟიმში ჩვენს ქვეყანასთან ურთიერთობების ასეთ რეჟიმში. თუმცა სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ბოლო წლების განმავლობაში და ეს დაიწყო დაახლოებით 20 წლის წინ, ყველაფერს აკეთებს ევროპული ბიუროკრატია იმისათვის, რომ დააზიანოს ევროპის ინტერესები. ყველაფერი კეთდება ამისთვის. განსაკუთრებით რაც ხდება ბოლო სამი წლის განმავლობაში ევროპაში, ვხედავთ, რომ საერთოდ ვერ იცავს ევროპული ბიუროკრატია ევროპის და ევროპის საზოგადოების ობიექტურ ინტერესებს. აქაც იგივეა. რეალურად იმდენად დიდია იმ ძალის გავლენა ევროპაზე, რაც ჩვენ ვუწოდებთ გლობალურ ომის პარტიას, რომ ევროპული ბიუროკრატია არის იძულებული იმოქმედოს არა ევროპის ობიექტური ინტერესების შესაბამისად, არამედ რაღაც გარა ინტერესების კარნახით. და აქაც იგივესთან გვაქვს საქმე, ხო, ევროპისთვის საქართველო არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არხი, იგივე სავაჭრო-ეკონომიკური თვალსაზრისით და ასეთ დროს, როდესაც ჩვენ ვცდილობ იზოლირებას საქართველოსგან, საქართველოსთან არ შედიხარ ჯანსაღ კომუნიკაციაში, პარტნიორობაში, თანამშრომლობაში, ხედავთ ჩვენს გარშემო რა ხდება. ხო, ჩაიკეტა ყველაფერი პრაქტიკულად ევროპას აღმოსავლეთის მიმართულებით. და ასეთ პირობებში საქართველოს შეუძლია ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციის შესრულება დაკავშირებადობის კუთხით ევროპისთვის. ჩვენ ისედაც ყოველთვის ვაკავშირებდით ბუნებრივად ერთმანეთთან ევროპას და აზიას და ამ კუთხით ევროპისთვის საქართველოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასეთ პირობებში, როდესაც ევროპული ბიუროკრატია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩაკეტოს ურთიერთობები საქართველოსთან, ეს არის კიდევ ერთი ნიშანი იმისა, რომ ევროპული ბიუროკრატია მოქმედებს არა ევროპის ინტერესების შესაბამისად, არამედ გარე ინტერესების კარნახით. და იგივე ხდება სხვა მიმართულებითაც. რეალურად დღეს ევროპას აქვს ეკონომიკური კუთხით სერიოზული პრობლემები. ხო, ჯერ კიდევ ინარჩუნებს, რა თქმა უნდა, ინერციით კეთილდღეობის მაღალ დონეს, მაგრამ არის ევროპული ქვეყნები, მათ შორის ყველაზე განვითარებული ქვეყნები, იგივე გერმანია, სადაც ზედიზედ ორი წელი ჰქონდათ ეკონომიკის ვარდნა, -0.3%, -0.2% ეკონომიკური ვარდნა და მთლიანობაში რო გადავხედოთ ჩვენ ევროკავშირის ეკონომიკას, მთლიან შიდა პროდუქტს, 2008 წელს ბრიტანეთის შეთვლით იყო 19.3% დაახლოებით ევროკავშირის ეკონომიკა და დღეს არის ბრიტანეთის გარეშე 19.4%. ანუ ზრდა რო გამოვაკლოთ ბრიტანეთი იყო 3 ტრილიონი, რაც არის რეალურად ვინც ეკონომიკაში ერკვევა და მიდასტურებს, რომ რეალურად ნიშნავს სტაგნაციას, როცა მხოლოდ 3 ტრილიონით იზრდება შენი ეკონომიკა 16-დან 19-მდე. ამდენი წლის განმავლობაში 2008 წლიდან 2024 წლის ჩათვლით, მანამდე შეგახსენებთ, რომ 6 წელიწადში ორჯერ გაიზარდა ევროკავშირის ეკონომიკა. და დღეს არის პრაქტიკულად სრული სტაგნაცია, უფრო მეტიც არაერთ ქვეყანაში არის ეკონომიკური რეცესია, ეკონომიკის ვარდნა, მაგრამ ევროპა საერთოდ ვერ იცავს საკუთარ ინტერესებს. ჩაიკეტა წვდომა იაფ რესურსებზე, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, აქაც ვერანაირად ვერ დაიცვა თავი ევროპამ და დღეს ბევრად უფრო ძვირად უწევს რესურსების შეძენა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან. უამრავი მიმართულებით ინდუსტრიას აქვს პრობლემები, გერმანულ ავტოინდუსტრიას აქვს ეგზისტენციური პრობლემები და ხშირ შემთხვევაში ამ ინდუსტრიის გადაქაჩვა ხდება სრულიად სხვა კონტინენტზე და ასე შემდეგ, ხო, უამრავი პრობლემაა, როგორც ვერ იცავს იქ ევროპული ბიუროკრატია ევროპის ინტერესებს, ზუსტად იგივე სურათი გვაქვს საქართველოსთან მიმართებით. ობიექტურად ევროკავშირს ვერავითარი ინტერესი ვერ ექნება, რომ ასეთ ურთიერთობის რეჟიმში იყოს ჩვენს ქვეყანასთან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ევროპული ბიუროკრატია მოქმედებს არა ევროპის ინტერესების კარნახით, არამედ გარე ინტერესების კარნახით. ამერიკასთან, რაც ახალი ადმინისტრაცია მოვიდა, თქვენ არაერთხელ თქვით, რომ შედარებით მდგომარეობა დასტაბილურდა, ხო? აღარ მოდის ის ყოველდღიური განცხადებები. მაგრამ გუშინ აი ვიხილეთ ჩვენ ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის. დადო ასეთი მონაცემები, რომ ნაციონალური მოძრაობამ 360,000 ლარი დოლარი გადარიცხა იმისთვის, რომ ლობისტი ყოლოდა იქ. თავის მხრივ მერე ვნახეთ, რომ ისეთი კონგრესმენები ფინანსდებოდნენ იქიდან, საიდანაც ხდება ხოლმე საქართველოს მისამართით განცხადებების გაკეთება. ნაციონალურ მოძრაობას ამაზე აქვს პასუხი, რომ ოცნებამაც დაიქირავოს ასეთი ლობისტებიო, რომ ასე ცუდად არ ქონდეს საქმეო. რა არის თქვენი პასუხი ამაზე? ნუ ერთი რასაც ვიტყვი, ეს რა თქმა უნდა, ლობიზმი ერთი საქმეა, ეს არის ლეგალიზებული ქრთამი, ხო, სინამდვილეში და მომგრდული კონგრესმენებიც იღებენ ამ ქრთამს, მათ შორის ნაცმოძრაობისგან, მანამდეც ხდებოდა ესეთი რაღაცეები, ტელეკომპანია ფორმულა და ეს შემდეგ. მოკლედ ეს ქრთამის მიცემა არის ჩვეულებრივი ამბავი სამწუხაროდ და ეს არის ქრთამის ლეგალიზებული ფორმა. მაგრამ ეს არ არის აქ მთავარი, რეალურად ამ ლობიზმით ხდება იმის შეფუთვა, რასაც ქვია სინამდვილეში აგენტურული საქმიანობა. ვისაც აძლევენ ფულს იქ და ვინც იხდის აქედან ფულს, ორივე არის სინამდვილეში ერთი კონკრეტული ძალის აგენტურა, რასაც ჩვენ ვუწოდებთ გლობალურ ომის პარტიას. ნუ რო ახსენოთ კონკრეტული კონგრესმენები, აქეთ კონკრეტული პოლიტიკოსები, ყველა რეალურად ექვემდებარება მართვას ერთი კონკრეტული ცენტრიდან. ლობიზმიც არის ერთგვარი შეფუთვა ამისათვის, თუმცა ძალიან კარგია, რომ ამის ლუსტრაციაც გახდა შესაძლებელი კონკრეტული დოკუმენტების საფუძველზე, რომელიც ფარას კანონის მიხედვით გამოქვეყნდა. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ერთია ეს დინებები და deep state-ის გავლენის შენარჩუნება, მაგრამ ჩვენ ერთგვარ ფრთხილ ოპტიმიზმს კვლავაც გამოვხატავთ, რომ არსებითად გადაიხედება ურთიერთობები საქართველო ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. პირველი ჟესტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მივიღეთ, როდესაც რეალურად გადააყენეს საქართველოში ამერიკის ელჩი თანამდებობიდან და იმავე დღეს მოგვცეს თანხმობა დადგენილი დიპლომატიური პროცედურების შესაბამისად საქართველოს ელჩის დანიშვნაზე. ეს მოხდა ზუსტად ერთ დღეს დემონსტრაციულად, რაც იყო პირველი ჟესტი. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით გაგრძელდება პროცესები და ჩვენი სურვილია, ეს არაერთხელ გვითქვამს, გაცხადებული სურვილი, რომ გადაიტვირთოს თვისებრივად ურთიერთობები, განახლდეს სტრატეგიული პარტნიორობა სუფთა ფურცლიდან და უფრო მეტიც, ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ ნებისმიერი საკითხი, რაც უკავშირდება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს და დავადგინოთ კონკრეტული გზამკვლევი ერთობლივი შეთანხმებით, სადაც აისახება სარგებელი ორივე მხარესთვის, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ასევე საქართველოსთვის. ანუ ჩვენ მაქსიმუმზე ვაკეთებთ განაცხადს. მთავარია რომ მივიღოთ შემხვედრი ნაბიჯები. ველოდებით ახალი ელჩის წარდგენას ხო საქართველოში? თუ აქვს ამერიკის ადმინისტრაციას რაიმე კომუნიკაცია, თუ ვიცით ვინ შეიძლება იყოს ამაზე თუ არის რაიმე ურთიერთობა უკვე? ჯერჯერობით, რამდენად ჩვენ ვიცით, კანდიდატურა არ არის შერჩეული. ნუ სტანდარტულად ჭირდება ხოლმე ამ პროცედურას დაახლოებით ნახევარი წელიწადი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უფრო მალე წარიმართება ეს პროცესი საქართველოს შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვეჩქარება ურთიერთობების გაჯანსაღება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამიტომ იმედს ვიტოვებთ, რომ მალე იქნება მიღებული გადაწყვეტილება კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე საბოლოოდ ელჩის დანიშვნასთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, ასევე მინდა გკითხოთ იმ კანონთან დაკავშირებით, რომლის გამოც არ წყდება ხო, იგივე ევროპიდან ადგილობრივი არასამთავრობოები თუ ოპოზიცია გაკრიტიკებთ მუდმივად გამჭვირვალობის შესახებ კანონზე, შემდეგ უკვე ეს ფარას მიღებული კანონი. გასაგებია, რომ თქვენ არაერთხელ ახსენეთ, რომ ფინანსდებოდნენ გარე ძალებისგან აქ მოქმედი არასამთავრობოები და ქმნიდნენ არეულობას, ხო? მიიღო ამ ქვეყანამ უკვე რაიმე სარგებელი და აღკვეთილია თუ არა ეს, ვთქვათ, ის შავი ფული, რომელზედაც თქვენ საუბრობდით, რომ არეულობისთვის შემოდიოდა და თუ შეგიძლიათ კონკრეტულად ვინ რა თანხებს იღებდა იმისთვის, რომ არეულობა მოეწყოთ ქვეყანაში, ამაზე ღიად ისაუბროთ მაშინ. ნუ რეალურად ჩვენ პირველ რიგში გვაქვს ამერიკის ახალი ადმინისტრაციის აღიარება იმასთან დაკავშირებით, რომ სხვადასხვა ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, კონკრეტული ფონდები გამოიყენებოდა რევოლუციური პროცესების დასაგეგმად და შემდეგ განსახორციელებლად. ეს იყო ძირითადად ორი ფონდი, თუმცა არა მარტო, USAID და NED. გარდა ამისა იყო ასევე სხვა წყაროები, მაგალითად სხვა წყაროებით ფინანსდებოდა იგივე ფრანკლინის კლუბი და მომავლის აკადემია, ეს რადიკალური ექსტრემისტული დაჯგუფებები ჩვენს ქვეყანაში, რომელთა მიზანი პირდაპირ რევოლუციურ პროცესებში ახალგაზრდების ჩართვა იყო. ანუ ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს ახალი ადმინისტრაციის აღიარება იმასთან დაკავშირებით, რომ წინა ადმინისტრაცია აქტიურად იყენებდა ამ ფონდებს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის იყო საქართველო რევოლუციური პროცესების წასახალისებლად და ეს ფაქტი იყო, ხო, რაც საზოგადოების. თვალწინ მოხდა, ყველა ვაკვირდებოდით, როგორ გამოიყენებოდა ზუსტად ეს ფონდები და შესაბამისი დაფინანსება საქართველოში რევოლუციური პროცესების წასახალისებლად. რაც შეეხება ევროპას, ევროპის მიმართულებით არის სხვაგვარად საქმე, აქ არ ყოფილა არავითარი აღიარება და პირიქით კონკრეტულმა ძალამ, გლობალურმა ომის პარტიამ, დიპ სტეიტმა სცადა, რომ ამერიკიდან აქცენტი გადმოეტანა სწორედ ევროპაზე და დღეს არის მაგალითად ევროპული ფონდი EED, არის კონკრეტული სახელმწიფოების ფონდები, რომელთა მეშვეობითაც საქართველოში კვლავაც გრძელდება ამ პროცესების წახალისება. შემოდის ამ კანონის ჯერ კიდევ შემოდის, თუმცა მნიშვნელოვნად არის შემცირებული. ერთ-ერთი მაგალითი თქვენ ნახეთ გრანტების შესახებ კანონის საფუძველზე ბრიტანეთის საელჩომ წარმოადგინა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გეგმავდა საქართველოში ექსტრემისტული გაერთიანებების დაფინანსებას, ხო, რომლებიც პირდაპირ რადიკალიზაციას ახორციელებენ ღიად, აბსოლუტურად ღიად ჩვენს ქვეყანაში. ახალი კანონის საფუძველზე ჩვენგან ითქვა უარი ამ ექსტრემისტული ორგანიზაციების დაფინანსებაზე, ხო? თუმცა თავად ეს ფაქტი ძალიან დასანანი და სამწუხაროა, როდესაც პირდაპირ გეგმავდა ბრიტანეთის საელჩო კონკრეტული ექსტრემისტული გაერთიანებების დაფინანსებას. ანუ რეალურად სერიოზულად ამოქმედა ეს შეზღუდვები და ამან დაასტაბილურა კიდეც ჩვენი ქვეყანა მეტი სიმშვიდეა. იმ პირობებში, როდესაც ნაკლები დაფინანსება შემოდის ექსტრემიზმის მიმართულებით, უფრო მეტად დამშვიდდა ჩვენი ქვეყანა და ამის შედეგებს პირდაპირ ხედავს საზოგადოება. ამიტომ ეს კანონები მუშაობს, თუმცა ჯერ კიდევ სრული მასშტაბით არის ასამოქმედებელი სამივე კანონი, გრანტების კანონი, არ ემორჩილება ამ კანონებს? იქაც იქნება ზომები მიღებული კანონის საფუძველზე დაჯარიმება. ანუ მთავარი ზომა, რასაც ითვალისწინებს ახალი კანონმდებლობა, ეს არის ჯარიმები. ჯარიმები და ჯარიმები, ანუ არავითარი. თუმცა არის ჩვენ დავაკოპირეთ ასევე ამერიკული კანონმდებლობა, რომელიც უფრო მკაცრ სანქციებს ითვალისწინებს, აქაც უამრავი ტყუილი ითქვა, რომ თითქოს ეს არ არის ასლი. დაადონ რომელიმე წინადადებას, თითი, რომელიც არ არის დაკოპირებული ამერიკული კანონიდან. ვერ ამბობენ, მაგრამ იტყუებიან. აი ეთერშიც გამოდიოდა ერთ-ერთი ევროპელი ჩინოვნიკი და თქვა, რომ აი თქვენ აცხადებთ, რომ ეს ამერიკული ასლია, მაგრამ ეს ასე არ არისო. დაადოს თითი რომელიმე წინადადებას, რომელიც არ არის პირდაპირ გადმოწერილი ამერიკულიდან და რაიმე კორექტივი, ერთსიტყვიანი კორექტივი გვაჩვენოს, ხო? ვერ ამბობენ, მაგრამ იტყუებიან ეს არის ევროპული ბიუროკრატიის დღევანდელი სახე, ნებისმიერი ტყუილი შეიძლება იკადრონ ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს კანონმდებლობა მოქმედებს, კიდევ უფრო მკაფიოდ ამოქმედდება და შედეგები უკვე ჩანს. მთავარი შედეგი არის ის, რომ დღეს ექსტრემისტები ვეღარ ახერხებენ რადიკალიზაციას იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც მანამდე ახერხებდნენ დღეს პრაქტიკულად მკვდარია მთლიანად ექსტრემისტული ფლანგი, ხო, იკრიბება ყოველ დღე 50-დან 100 კაცამდე და ანუ ეს არის და ეს, ხო, ანუ პირდაპირ საკუთარი თავის დისკრედიტირებას ახდენენ ეს ადამიანები. ბატონო ერეკლე, ე თუ ახსენეთ და ხო არ აპირებთ გადაწყვეტილების შეცვლას ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით, ხო არ იქნებიან მოწვეულები? ჩვენ მოლოდინის რეჟიმში ვართ, ჩვენ გავაკეთეთ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ პირველ რიგში ველოდებით ე-უთო-ოდირის წინა დასკვნის აღიარებას. აი როგორც კი აღიარებენ წინა დასკვნას, მაშინვე განვაახლებთ სერიოზულად მსჯელობას ე-უთო-ოდირთან დაკავშირებით. ეს არ არის დახურული თემა, მაგრამ ჯერ ველოდებით წინა დასკვნის აღიარებას, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება ახალი მისიის მოწვევასთან დაკავშირებით. ასევე გახარიასთან დაკავშირებით თქვენ არაერთხელ განაცხადეთ, რომ როდესაც გუნდს გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან გაეშვათ გახარია, დაირეკა უცხოეთიდან. აქედან გამომდინარე მე მინდა გკითხოთ სალომე ზურაბიშვილიზე, როდესაც თავის დროზე თქვენმა გუნდმა დაუჭირა მხარი. ესეც ხომ არ იყო უცხოეთიდან შემოთავაზება? არა, ნამდვილად არ იყო ასე. 2018 წელს მაშინ გუნდმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. თავიდან, ნუ, პრინციპში დამოუკიდებლად მოქმედებდა სალომე ზურაბიშვილი ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა. 2019 წელს მას ერთი თვის ინტერვალით დაუსაქმეს ორივე შვილი deep state-ის ჩარევით. ძალიან სწრაფი დაწინაურება მოხდა, როგორც ერთი, ისე მეორე ოჯახის წევრის და მის შემდეგ შეიცვალა ჯერ რიტორიკა და უკვე 2021 წელს სრულად გამოავლინა საკუთარი თავი სალომე ზურაბიშვილმა, მაგრამ პროცესები დაიწყო 2019 წლიდან. მერე 2020 წელს იყო კოვიდი, ამიტომ მისი ჩართულობის ისეთი საჭიროება როგორც ჩანს არ იდგა და იქაც პასიურ რეჟიმში იყო სალომე ზურაბიშვილი და ინარჩუნებდა დამოუკიდებელი პოლიტიკოსის იმიჯს, თუმცა 2021 წლიდან, როცა დაიწყო ეს ცნობილი ეგრეთ წოდებული მიშელის მოლაპარაკეები, შემდეგ შეთანხმება და ეს შემდეგ ყველას გახსოვთ ეს პროცესები, მაშინ უკვე შეცვალა თავიდან ბოლომდე საკუთარი დამოკიდებულება პირდაპირ. გაყვა დირექტივებს, რომელიც მოდიოდა Deep State-ის მხრიდან, გლობალური ომის პარტიის მხრიდან. და ეს კიდევ უფრო მეტად გამძაფრდა 2022 წელს, პირდაპირ ჩაერთო ომის, ასე ვთქვათ, რიტორიკაში სალომე ზურაბიშვილი, ისიც მხარს უჭერდა მათ შორის კულუარული შეხვედრები როცა იმართებოდა, მებრძოლი მოხალისეების გაგზავნას, სანქციების დაწესებას და ეს შემდეგ, ამ ყველაფრის ღია მხარდამჭერი იყო ქალბატონი. თუმცა თავის დროზე ის ძალიან უხერხულ მდგომარეობაში აგდებდა, ხო, ქართულ ოცნებას თავისი გაკეთებული განცხადებებით და განმარტებების გაკეთება გიწევდათ, ხო? მე მასთან მქონდა საშუალება, რომ კითხვა დამესვა, რომ ომის დაწყებასთან დაკავშირებით და მან უარყო, რომ ასეთი ფრაზა მას არასოდეს არ გაუკეთებია, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი, რომ ჩვენ დავბომბეთ საქართველოს მოსახლეობა. როდესაც აი ასეთ განცხადებებს აკეთებდა, რატომ დაუჭირეთ მხარი მაშინ? ნუ რეალურად ჩვენ განცხადება გვქონდა უკვე გაკეთებული და არჩევნებამდე იყო დარჩენილი დაახლოებით ერთი თვე, როდესაც გამოიკვეთა, რომ მის იმიჯს ექნებოდა სერიოზული პრობლემა. სხვადასხვა მიზეზის გამო, მათ შორის მისი განცხადებების გამო, ამიტომ იქ უკვე რეალურად ძალიან რთული იყო კანდიდატურის შეცვლა. ანუ მის მაგივრად სხვა კანდიდატისთვის მხარის დაჯერა და ბუნებრივია, ასე ვერ მოვიქცეოდით წინააღმდეგ შემთხვევაში უარი რომ გვეთქვა სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერაზე, პირდაპირ შეიძლება ნაცმოძრაობის, შეიძლება კი არა ასე მოხდებოდა, ვაშაძე გახდებოდა და პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, ამას ვერ დავუშვებდით, თუმცა დაგვიანებული იყო, ანუ როდესაც მან დაიწყო ასეთი დამაზიანებელი განცხადებების კეთება, უკვე იყო სამწუხაროდ გვიან. და ასევე თქვით თქვენ, რომ პრაქტიკულად გუნდი გაიწმინდა იმ ადამიანებისგან, ვინც გარედან იღებდა დავალებებს. ეს მარტო გახარიას გუნდს ეხება ბატონო ირაკლი, თუ თქვენ როდესაც მოხვედით პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე, გუნდში იყვნენ ასეთი ადამიანები და თქვენ მოგიწიათ მერე გუნდიდან გაშვება? ნუ ჩვენ ვიგულისხმებთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გახარია, არა მარტო გახარიას არ არსებობდა, როდესაც 2019 წელს საპარლამენტო გუნდი გაიწმინდა. რაც შეეხება ბოლოდროინდელ მოვლენებს, სხვადასხვა მიზეზის გამო იქნა მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები, კონკრეტულმა მინისტრებმა დატოვეს საკუთარი პოზიცია და ეს შემდეგ ეს უფრო მეტად უკავშირდებოდა მართვის სისტემის გაძლიერებას. ეს იყო მთავარი მიზეზი. რაც შეეხება აგენტურას, ეს ძირითადად უკავშირდებოდა 2019 წლის მოვლენებს და შემდეგ 2021 წლის მოვლენებს, რაც დაკავშირებული იყო პირველ რიგში გახარიას გადადგომასთან. და ასევე მინდა გკითხოთ, ბოლო დროს მოხდა ყოფილი თანამდებობის პირის დაკავება, ეკონომიკის მინისტრის მოადგილის დაკავება და ამაზე როდესაც პარლამენტში იყო ბატონი ანდრე ოხანაშვილი, მან თქვა, რომ კითხვები გაჩნდა, რატომ გამოეპარა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ეს ამბავი, ან ცალკე კვლევის თემა არისო. ანუ შესაძლებელია, მე მესმის, რომ თქვენ პირდაპირ გამოძიებაში ესე ვერ ისაუბრებთ, მაგრამ ეს ხდებოდა მხოლოდ ერთ პირის იქითაც ხდებოდა რაღაცეები, რომელიც შესაძლებელია გაიგოს საზოგადოებამ და სხვა პირების პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს. ხო, ნუ ეს გამოძიების საგანია, გამიჭირდება ამაზე კონკრეტული კომენტარის გაკეთება. მთავარია, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან პრინციპული კორუფციის მიმართ. სადმე არის ეჭვი კორუფციასთან მიმართებით, სახელმწიფომ უნდა დაიჭიროს ძალიან პრინციპული პოზიცია, იმიტომ რომ კორუფცია რეალურად ჭამს სახელმწიფოს და პრინციპულად უქმნის დაბრკოლებას სახელმწიფოს განვითარებას. ამიტომ ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად უკომპრომისოები და შეურიგებლები კორუფციის მიმართ, ეს შემიძლია ვთქვა. დანარჩენი რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტებს, ეს არის გამოძიების საქმე. და ასევე მით უმეტეს რომ აჭარის ტელევიზიის ეთერში ვართ რიჟვაძის თემასთან დაკავშირებით, თქვენ ორი დღის წინაც გააკეთეთ ამაზე მოკლე განცხადება, მაგრამ არაფრით არ შემიძლია რომ არ გკითხოთ, ვინაიდან იმ წერილში თქვენც მოგმართავდათ და ბიძინა ივანიშვილსაც რომ ოჯახი დაგეცვათ თუ ფატალურად დასრულდებოდა ეს ამბავი, რა შეუძლია თქვას ირაკლი კობახიძეს? ოპოზიცია ხელს იშორს ხელისუფლებას, რომ მასზე ხელისუფლება ახორციელებდა ზეწოლას. თქვენი განცხადებებიც პრინციპში ცნობილი არის, რომ ეს იყო მათი მხრიდან ცილის წამება. რა შეგიძლიათ დამატებით უთხრათ საზოგადოებას ამ ამბავზე? ნუ რეალურად ვისი მხრიდან ხორციელდებოდა ზეწოლა თორნიკე რიჟვაძეზე, ეს დევს ხელის ქულზე, ხო? იყო კონკრეტული ხაზები, პიარული ხაზები, მათ შორის განსაკუთრებით გამოირჩეოდა TV პირველი, განსაკუთრებით ნოდარ მელაძის გადაცემა და არაერთხელ აღვნიშნე თუ საიდან იღებდა დამატებით დაფინანსებას ეს კონკრეტული ადამიანი და შესაბამისად მისი თუმცა უარყოფა თქვა, რომ ეს თავდასხმა არისო მათი მხრიდან, ჩემი მისამართით. ხო, თუმცა ფაქტია, ხო? ნუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც შეეხება მელაძეს, მას არ აქვს პოლიტიკური კუთვნილება, აქაც იყო სპეკულაციები, რომ რაღაც ოცნება უხდიდა თითქოს ნაცს, ასე ვთქვათ, ფულს. სინამდვილეში არც ის, ვინც უხდიდა ფულს და არც ის, ვინც იყო მიმღები, არ გამოირჩევა პარტიული კუთვნილებით. როცა ადამიანი არის კორუმპირებული და ფულზე გაყიდული, მას არ აქვს არავითარი პარტიული კუთვნილება. აქაც რა დავალებასაც იღებდა, ფულიდან გამომდინარე იმ დავალებას ასრულებდა. შესაბამისად, ხელის გულზე დევს ის თუ ვის ინტერესებს შედიოდა ზეწოლა თორნიკე რიჟვაძეზე. იყო გარდა ამისა კონკრეტული სხვა ადამიანი, რომელიც აქვეყნებდა ბრალდებებს თორნიკე რიჟვაძის წინააღმდეგ, მათ შორის წერილში რაც იყო ნახსენები კონკრეტული ადამიანის, ასე ვთქვათ, ჩანაწერს უკავშირდება, Facebook პოსტს უკავშირდება და ეს კონკრეტული ადამიანიც იგივე წყაროდან ფინანსდება, ჩვენი სარწმუნო ინფორმაციით, რა წყაროებიდანაც ფინანსდება ნოთარ მელაძე და ასევე ლევან ხაბეიშვილი. პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს, ეს გამოძიება შეიძლება დაადგინოს, თავად იმედია რომ თვითონ თორნიკეც შეძლებს ამასთან დაკავშირებით გამოძიებისთვის ინფორმაციის მიწოდებას, ნუ თუ ამის ინტერესი იქნება, ალბათ გამოძიება უნდა შეიკითხოს თორნიკესაც, საინტერესო იქნება რა თქმა უნდა მისი ინფორმაცია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხელის გულზე დევს ის თუ ვის ინტერესებში შედიოდა ზეწოლის განხორციელება თორნიკე რიჟვაძეზე, ეს პირდაპირ საჯაროდ წარმოებდა საზოგადოების თვალწინ. ბატონო ირაკლი, ასევე ისმის ასეთი განცხადება თქვენი ოპონენტების მხრიდან, რომ თქვენს გუნდში არის დაპირისპირება, რომელიც არის ჩაკეტილი, ასე ვთქვათ, და რა შეგიძლიათ, რა დაპირისპირება შეიძლება იყოს თქვენს გუნდში, რას უპასუხებთ? მოკლედ გავუყვეთ, არის საპარლამენტო გუნდი, რომელიც არის ერთიანი როგორც არასდროს, არის სამთავრობო გუნდი, სადაც ბევრი ცვლილება განხორციელდა და დღევანდელი სამთავრობო გუნდი არის ერთიანი და ჯანსაღი როგორც არასდროს, ყველა თვალსაზრისით, მათ შორის კორუფციისგან სისუფთავის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხო? და ნუ კიდე რა არის ძალოვანი სტრუქტურები, აქაც ძალოვანი სტრუქტურები არის ერთიანი, ძლიერი, კონსოლიდირებული, როგორც არასდროს. ეს არის დღევანდელი რეალობა. შეგვიძლიათ გავუყვეთ თითოეულ სახელს და გვარს, თითოეულ ორგანოს, თითოეულ სუბიექტს. გუნდი არის ერთიანი და ძლიერი, როგორც არასდროს. ამ გუნდს ყავს ლიდერი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ჩვენი პარტიის დამფუძნებელი და საპატიო თავმჯდომარე და ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, შეკრული ერთი საერთო იდეის გარშემო და იმ პრინციპების გარშემო, რომლებიც საფუძვლად დაუდო ბიძინა ივანიშვილმა პარტიის დაფუძნების მომენტიდან. შესაბამისად, ყველა ხედავს, რომ გუნდი არის ძლიერი და უფრო მეტიც ეს ყველაფერი აისახება საბოლოო ჯამში ქვეყნის განვითარებაზე სხვადასხვა მიმართულებით. ერთი პოლიტიკური კუთხით ოპოზიცია რო არის მთლიანად დაშლილი, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის სიძლიერის ერთ-ერთი გამოხატულება. ის რომ ეკონომიკა იზრდება უპრეცედენტოდ, განსაკუთრებით გასული 4 წლის განმავლობაში პირველ ადგილზე გავედით ჩვენ ევროპაში და ფართო რეგიონში ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. გვაქვს უპრეცედენტო ზრდა, ხო, ჩვენი ეკონომიკა იყო დაახლოებით 4300 დოლარი 2020 წელს და ახლა 9000 დოლარს კარგად გადააჭარბა, ხო, ოთხწლიანი შედეგია ეს ყველაფერი და 10000 დოლარს გადავსდებით პირველად ამ წლის ბოლოს, პირველად ისტორიაში, ხო? ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება ეკონომიკა, ვითარდება ყველა დარგი, ყველა მიმართულება, ძალიან ამბიციური რეფორმები გვაქვს დაგეგმილი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პოლიტიკური კუთხით ოპოზიცია პრაქტიკულად ჩამოვშალეთ, მთელი ეს რადიკალური ფრთა. ძალიან ძლიერია გუნდი ყველა მიმართულებით და რაც ჩვენთვის განსაკუთრებით მთავარია, ეფექტურად ვზრუნავთ ქვეყნის განვითარებაზე, ეკონომიკის განვითარებაზე და სხვადასხვა დარგის განვითარებაზე. ეს არის შედეგები, ნუ დანარჩენი ხა არ ვიცი. გასაგებია. ბატონო ირაკლი, არჩევნებზე უნდა გკითხოთ, მაგრამ მანამდე მინდა გკითხოთ აი ამ აქციებზე დაკავებული ადამიანების საკითხი. მე მესმის, რომ არავის არ უნდა ახალგაზრდა ადამიანის წესით არავის არ უნდა უნდოდეს, რომ ციხეში იყოს და არავის არ უნდა ქონდეს ამაზე ხო სიამოვნება და თქვენიც განაც არ მეგოლება არც ერთი ხელისუფლება, ვისაც მოსწონს ხო, რომ ახალგაზრდებს აკავებენ. რა შეიძლება, რომ საბოლოო ჯამში დადგეს, შეიძლება ხელისუფლებამ რაღაცა გადახედოს, რომ ეს ადამიანები ვადაზე ადრე ან რაღაცა ფორმით გათავისუფლდნენ? ნუ რა თქმა უნდა, სასიამოვნო არ არის არც ერთი ადამიანის დაკავება, მით უმეტეს თუ ახალგაზრდა ადამიანი და ეს შემდეგ, ხო, ეს ამაზე ყველა ვთანხმდებით, ცალსახად ასეა. მაგრამ მე გეტყვით რა არის მთავარი პრობლემა. თქვენ გახსოვთ 2023 წელს იყო უმძიმესი პროცესები, რევოლუციის მცდელობა, ამის გადაწვეს თბილისი, ცენტრალური უბნებში რა ხდებოდა გახსოვთ და მხოლოდ ერთი ადამიანი იყო მაშინ დაკავებული და ისიც შეწყალებით გაათავისუფლა სალომე ზურაბიშვილმა. შედეგად მივიღეთ რა, რომ გაჩნდა დაუსჯელობის განცდა. და ზუსტად იგივე გამეორდა ზუსტად ერთ წლის თავზე 2024 წლის გაზაფხულზე. იქ დაპატიმრებული იყო, მე მგონი 6 ადამიანი, იქიდანაც ერთი შეიწყალა სალომე ზურაბიშვილმა დანარჩენზე მიმდინარეობდა გამოძიება, ნუ 6 ადამიანი. ამანაც კიდევ ერთხელ გააჩინა დაუშალობის განცდა, ამიტომ ჩვენ ნოემბერ-დეკემბერში მივიღეთ კიდევ ერთი მცდელობა. როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ შეგიძლია ქალაქი გადაწვა, პარლამენტს ცეცხლი წაუკიდეო პოლიციელს, აგინო, აფურთხო, ქვები ესროლო, თვალის შინი და აკარგინო და ასე შემდეგ და შედეგს იღებ ნულს, რა თქმა უნდა ეს ახალისებს დანაშაულს. ხო, მარტივი, ასე ვთქვათ, ლოგიკაა. დანაშაული არ იშება და ხდება მისი წახალისება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ვერ იქნება მუდმივად რაღაცა პასიურ რეჟიმში და აუცილებელია რეაგირება ჩადენილ დანაშაულებზე. და შესაბამისად, მართალია კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დასანანია, მაგრამ აუცილებელი გახდა ძალოვანი სტრუქტურების მიერ 30 დაახლოებით 30 ადამიანის დაკავება, პირველ რიგში სწორედ პრევენციული მიზნებისთვის. რეპრესიები არავის არ ჭირდება ამ ქვეყანაში, მაგრამ პრევენციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სამართალი ახსულებულიყო. და მე შეგახსენებთ, თუ რამდენად მაღალი სტანდარტია. ჯამში ალბათ 1000-მდე ადამიანი იყო ჩართული ძალადობაში სხვადასხვა დღეს, ხო? რეგულარულად 500 კაცი მაინც ძალადობდა ყოველდღიურ რეჟიმში, ხუთი დღის განმავლობაში ჯამში იქნებოდა 1000-მდე ადამიანი უშუალოდ ძალადობაში ჩართული. და დაკავებულია მხოლოდ 30 ადამიანი. 1000-მდე ადამიანიდან მხოლოდ 30. ეს აჩვენებს იმას, თუ რამდენად მაღალია გამოძიების სტანდარტი ჩვენს ქვეყანაში, თუ არ იყო უტყვარი მტკიცებულებები, თუ არ იყო იდენტიფიცირებადი ადამიანი, თუ არ იყო იდენტიფიცირებადი კონკრეტულად ძალადობრივი ქმედება, ამ შემთხვევაში არ ხდებოდა ადამიანის დაკავება და ამის შედეგია, რომ 1000-დან 30 ადამიანია დაახლოებით დაკავებული. ხო, 3%-იან მაჩვენებელზე გვაქვს რეალურად საუბარი, როდესაც 1000-მდე ადამიანი ძალადობდა. სტანდარტი არის მაღალი და ამ სტანდარტის შესაბამისად, რა თქმა უნდა, უნდა გაგრძელდეს სამართლებრივი პროცესები, მაგრამ დაუშალობის განცდას ჩვენ ვერ დავტოვებთ ჩვენს ქვეყანაში. და ასევე მზია ამაღლობელთან დაკავშირებით უფლებადამცველები აცხადებენ, რომ მეტისმეტად მკაცრია ის მუხლი, რომელიც წარდგენილი აქვს მზია ამაღლობელს. ნუ ჯერ შევთანხმდეთ იმაზე, ჩაიდინა თუ არა ამ ადამიანმა დანაშაული და მერე ვიმსჯელოთ კვალიფიკაციაზე. ამას აღიარებენ თუ არა, ამაზეც არ მომისმენია მათი, ასე ვთქვათ, აღიარება. პირველ რიგში ყველამ უნდა აღიაროს, რომ ძალიან მძიმე ქმედება იქნა ჩადენილი. დანაშაულის კვალიფიკაციას იძლევა, რა თქმა უნდა, შესაბამისი სტრუქტურა, სასამართლო, მაგრამ როდესაც ვიღაც გამოდის და პოლიტიკურ ბრალდებას გვიყენებს, მაშინ ისიც უნდა დაამტკიცოს, რომ იქ დანაშაული არ იყო ჩადენილი. და ცალსახად შეიძლება ვთქვათ ის, რაც წერია სისხლის სამართლის კოდექსში, რომ როდესაც ვიღაც ასეთ ფორმით აყენებს შეურაცხყოფას პოლიციელს, ეს არის ცალსახად, არა მარტო ფორმალურად, არამედ თავისი არსით სისხლის სამართლის დანაშაულის შესაბამისი ქმედება, ხო? ეს უნდა აღიაროს ყველამ. ამას თუ არ აღიარებენ, მაშინ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისმის პოლიტიკური ბრალდებები. აქაც იყო დაკვეთა. მე არ ვგულისხმობ კონკრეტული ადამიანის მიმართ დაკვეთას, მაგრამ დაკვეთა იყო ის, რომ უნდა დაეკნინებინათ უცხოელ აგენტებს ქართული პოლიცია და ქართველი პოლიციელი. და სწორედ ამიტომ ვიხილეთ ის, რაც ვიხილეთ, ხო, ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახლში გაარტყეს ხელი პოლიციის უფროსს, ხო, ერთ-ერთი უმთავრესი ქალაქის პოლიციის უფროსს, ხო, ეს რა თქმა უნდა მიზანმიმართული ქმედებები იყო, ეს ყველაფერი ერთ-ერთი მთავარი ხაზი, რაც აქვს გლობალურ ომის პარტიას ჩვენს ქვეყანაში, არის სწორედ ძალოვანი სტრუქტურების დაკნინება, იმიტომ რომ ყველა მარტივი რამე იცის, როგორც კი დასუსტდება პოლიცია, ძალოვანი სტრუქტურები, მაშინვე სახელმწიფო არის უკვე მოშლილი. ამიტომ აკეთებდა გახარია იმას, რაც აკეთებდა, იქაც დავალებით, ხო, რას აკეთებდა? აიყვანა პანკიში პოლიციელები და გაალახინა პრაქტიკულად ადგილობრივ მოსახლეობას, ქვებს ესროდნენ და მოუწიათ უკან წამოსვლა, ხო, იქ რის შედეგი იყო ეს ყველაფერი? კონკრეტული დავალების, რომელიც შეასრულა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელმა ხელმძღვანელმა. იგივე ბასიანის შემთხვევა გახსოვთ, როცა პოლიციელების მაგივრად ბოდიში მოიხადა მაშინდელმა მინისტრმა გახარიამ, ვინ ეკითხებოდა პოლიციელების მაგივრად მას ბოდიშის მოხდას და ეს შემდეგ აღარ გავყვები ამ ყველაფერს, ხო? 20 ივნისს რაც გააკეთა, პირდაპირ მიზანი იყო პოლიციის დისკრედიტაცია, ხო, როდესაც საქმე მიიყვანა რეზინის ტყვიების სროლამდე და ამან მძიმე შედეგი დააყენა, ხო? ანუ ეს ყველაფერი არის ერთი ხაზით მართული. პოლიცია უნდა იყოს დაკნინებული, ამის უფლებას, რა თქმა უნდა, ვერავის ვერ მივცემთ. შესაბამისად, ჯერ პირველ რიგში ვისაუბროთ იმაზე, იყო თუ არა პირველ რიგში ამორალური ქმედება ჩადენილი, კვალიფიკაციას აძლევს სასამართლო. ეს ერთი. რაც შეეხება სასჯელს, ჯერ სასჯელიც არ არის დამდგარი, როცა ამაზე მიდის საუბარი, არის კონკრეტული მუხლით აღძრული საქმე, საბოლოო ჯამში სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას სასჯელთან დაკავშირებით. ჯერ დაელოდონ საერთოდ სასჯელს, ვინ ეკითხებათ მათ ამ კვალიფიკაციის განხილვას, ხო? ჯერ აღიარონ, რომ ძალიან მძიმე ქმედება იქნა ჩადენილი, გმირად რო გვიცხადებენ ადამიანს, რომელმაც პოლიციის უფროსს გაარტყა ხელი. ეს სამარცხვინო ხო არის, რა თქმა უნდა, ეს სამარცხვინო ქმედებაა. ნუ ჯერ აღიარონ, რომ ეს ქმედება იყო აბსოლუტურად ამორალური, დასაძრახი და მერე ვისაუბროთ ყველაფერ დანარჩენზე. გასაგებია. და ასევე მინდა გკითხოთ, უკვე ცნობილი გახდა, რომ ლელო გახარია გირჩი და ანა დოლიძეც შეემატება დიდი ალბათობით აი ამ არჩევნებს. თქვენ საპარლამენტო არჩევნებში იქ სხვა სპეციფიკაა, მაგრამ ამბობდით დაახლოებით პროცენტს, რასაც მიიღებდა ქართული ოცნება. ამ შემთხვევაში მესმის, რომ ესე თვითმმართველ ქალაქებში უნდა დაითვალო, მაგრამ საერთო ჯამში რა პროცენტს ელოდება ქართული ოცნება? ნუ ჩვენ ველოდებით იმაზე მაღალ პროცენტს, ვიდრე გვქონდა წინა არჩევნებზე. მაშინ გაიზარდა რეიტინგი. მაშინ ქვეყანაში, უშუალოდ ქვეყანაში ავიღეთ 54.5% და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ უკვე დღევანდელი მოცემულობით 2%-ით მეტის აღება მინიმუმ შეგვიძლია. თუმცა დაიწყება საარჩევნო კამპანია და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად არის შესაძლებელი შედეგის გასტანა. ნუ ეს კონფიგურაცია ესეც იქნება დამოკიდებული, თუმცა ეს კონფიგურაციაც, იქ ორი პარტია იქნება ოთხი თუ რვა და ასე შემდეგ. ეს კონფიგურაციაც ვერავითარ არსებით ცვლილებას ვერ შეიტანს შედეგებში. ჩვენ გვაქვს მარტივი მიზანი 64 მუნიციპალიტეტში მერის და საკრებულოს არჩევნების მოგება. ამას ვერაფერი ვერ დაუდგება წინ. 64 მუნიციპალიტეტში ნებისმიერი კონფიგურაციით მოვიგებთ როგორც მერის, ისე საკრებულოს არჩევნებს. ნუ საერთო შედეგიც, საერთო რეიტინგიც იძლევა ამის თამამად საშუალებას. ლელო და გახარიას პარტიების კოორდინაცია ამ არჩევნებზე, რას ელოდებით, რამდენად გააძლიერებს მათ? ნუ აი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როგორ გადალაგდება შესაკრებთა გადანაცვლებით, ჯამი არ იცვლება, ხო? ჯამი არის ძალიან დაბალი. შესაბამისად, როგორც არ უნდა დაჯგუფდნენ, ოთხივე რო გაერთიანდეს, ორი რო გაერთიანდეს, ერთი რო დარჩეს, არც ერთი რო არ დარჩეს, ასეც და ისეც არიან ტოტალური მარცხისთვის განწირული, არავითარი შანსი არ აქვთ. როცა მმართველ პარტიას აქვს ამხელა რეიტინგი, 55%-ს ვართ კარგად გადაცილებული ამ შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა, არც ერთი კონფიგურაცია მათ არ უშორით. მადლობა ბატონო ირაკლი ამ შესაძლებლობისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს უსმენდით თქვენ. ეს იყო ამ სეზონის ბოლო სატელევიზიო ეთერი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე სექტემბერში. ნახვამდის.